მუშაობდით ცემენტის შემოტანაზე, ქვეყნის შიგნით ვიყავით ქარხნის დისტრიბუტორი, დიდხანს მუშაობდით. Შემდეგ როცა მშენებლობები გაძლიერდა, ვიფიქრეთ რომ გაგვეკეთებინა ბეტონის ქარხანა, გავაკეთეთ ბეტონის ქარხანა, ეს დაიწყო 2007 წელს. Შემოვედით აქ, აუქციონზე შევისყიდეთ ეს ტერიტორია. აუქციონის შემდეგ ნელა-ნელა დავიწყეთ, ეს იყო 2008 წლის 19 მაისს გამოუშვით პირველი პროდუქცია. Აი უკვე 12 წელია ვმუშაობ. ნელა-ნელა ეს არ ჩქარობთ პროდუქციის გამოშვებას, ასე სპონტანურად არა და ნელა-ნელა ერთი ქარხანა, მეორე ქარხანა, შემდეგ არის ყველაფერი, იმიტომ შენდება მრავალსართულიანი სახლები, რომელიც მოითხოვს ძალიან დიდ ყურადღებას, არ შეიძლება იქ წყდება ჩვენი მაცხოვრებლების ბედი და ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ როცა ადამიანი შესახდება სახლში, ის იყოს ჩვენი ბეტონის მეშვეობით უსაფრთხო. Იმისთვის, რომ უზრუნველყო გვეყო ჩვენი აჭარის რეგიონში განთავსებული კლიენტებისთვის სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება, გავხსენით და დავაარსეთ ფილიალი ქალაქ ბათუმში. კომპანია Elite Motors დაარსებული 2008 წელს. ჩვენ, ასე ვთქვათ, პირდაპირ ურთიერთობა ჰქონდა კომპანია SDLG-სთან 2008 წლის დეკემბრიდან, ხოლო შემდეგ უკვე 2009 წლიდან კომპანია Volvo, როგორც მფლობელი SDLG-ს ბრენდის, უკვე ერთობლივად მართავენ ამ კომპანიას და Elite Motors შესაბამისად იმიას რეგიონიდან არის ოფიციალური დილერი SDLG-ს ბრენდის. 2013 წლიდან დავიწყეთ ჩვენ კომპანია Elite Motors-თან თანამშრომლობა. ამის შემდეგ არაერთი SDLG-ს ტექნიკა გამოგვიყვანია ჩვენ სამუშაოდ და შეიძლება ითქვასო, კმაყოფილები კი არა, ზედმეტად კმაყოფილები ვართ ამ ბრენდით, იმიტომ რომ ფაქტიურად არასოდეს არ იძლევა ხარვეს და რა საქმესაც ოპერატორს დავალებ, ყველაფერს გაგიკეთებს, ყველაფერს გიკეთებს სწრაფად და ხარისხიანად. 7 დამტვირთველი გამოვიყვანეთ ჩვენ უკვე. დამტვირთველი გვყავს 3, ერთი ექსკავატორი. ბეტონის ქარხანა გაგვაჩნია 120 კუბური მეტრი წარმადობის საათში, ორი ქარხანა გურიშის ბრენდის. წარმადობა საათში ეხება კომპანია საშუალოდ 20-დან 24,000 კუბურ მეტრს უშვებს ბეტონს, აწარმოებს წლიურად 200,000 კუბურ მეტრს ასრულებს და წელს სავარაუდოდ ამ ჩვენს შავშანდელ შედეგს გავაუმჯობესებთ და 200,000 კუბზე მეტსაც დავალთ ალბათ სავარაუდოდ. Სიამაყე ჩემი ძლია განვაცხადო, რომ ჩვენთან საწყობში SDLG-ის ორიგინალი ნაწილების ხელმისაწვდომობა შეადგენს სადღაც 90-95%, ხოლო თუ რომელიმე ნაწილი არ გვაქვს საწყობში, შეგვიძლია პირდაპირ ჩინეთის საწყობიდან ჩამოვიდან საჰაერო ტრანსპორტირებით შვიდ სამუშაო დღეში მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებლებს.